ხებს მე მინდა კიდევ დავამატო, გავიხსენო პანორამაც და გავიხსენო ერთლარად ნაყიდი მიწისქვეშა გადასასვლელი, რაზეც თუ გახსოვთ, რამდენიმე კვირა მთელი საქართველოს ყირაზე დააყენეს, რომ ივანიშვილმა ერთლარად იყიდა პუშკინის სკვერი, ესე ამბობდნენ. ამ დროს პუშკინის სკვერს მიმდებარე მიწის ქვეშ, ის რომ მიწის ზემოთ არაფერი არ დაზიანებულა და არაფერი არ გაჩერებულა, მიწის ქვეშ სასტუმროს, რომელიც თავისთავად კარგია რომ შენდება, ავტოსადგომი გაკეთდა. მე იმას რა თქმა უნდა გადავიხდიდი და მაგას სალაპარაკოდ არ გავხდიდი ერთლარსაც კი, მაგრამ ისევ დავარღვევდი პროცესს. ისევ დავამახინჯებდი რაღაცას და რაღაცას სწორ შეფასებას არ მივცემდი. არ შეიძლება, როდესაც ავტოსადგომებზე ესეთი მოთხოვნაა, რომ მიწის ქვეშ სახელმწიფომ აიღოს, მიწის ქვეშა გადასასვლელზე აიღოს სახელმწიფომ ფული. და თუ დააკვირდით და მიაქციეთ ყურადღება, კარგი არ მოხდა, ცუდი მოხდა, მაგრამ ხომ მოხდა. მერიამ გამოიტანა 3 ადგილი მიწის ქვეშა გადასასვლელებში ავტოსადგომების შენებლობის. 3-ე საინტერესო იყო, არანაკლები პუშკინის სკვერისა. ვაგზლის მოედანთან, სადაც უამრავი მანქანებია და მუდმივად იქნებოდა იქ დაკავებული. აღარ მახსოვს კიდევ სხვა ადგილები, მაგრამ ის 2 ადგილი საინტერესო იყო. არავინ არ მივიდა. ერთლარად გამოიტანა. გამოიტანა და გამოაცხადა, მოდით ააშენეთ მიწის ქვეშ. იმდენად არაეკონომიურია ეს, რომ არავინ არ მივიდა. 3 ობიექტი იყო გამოტანილი, არც ერთი არ მივიდნენ და გასცეს ახლა ოპოზიციამ პასუხი. მე მინდეს რომ შევახსენო ჩვენს საზოგადოებას და ტელემაყურებელს, რომ რა თქმა უნდა ეს იყო შეურაცხყოფილი ბრალდება, რომ პუშკინის სკვერს თანაც ამახინჯებდნენ, იქ ის უდუმაშვილი რაებს კადრულობდნენ, საერთოდ პოლიტიკაში მოსვლა უნდა კაც და თავიდანვე ეს ციცურებს ავრცელებს. წარმოუდგენელი, ამასვე უნდა მივაყოლო პანორამაც და შევახსენო კიდევ ჩვენს საზოგადოებას. ერთმა ცნობილმა და საპატივცემულო ქალბატონმა მკითხა, რა თქინდა სასურველს რო აშენებო? ფული გაკლიაო? რა თქმა უნდა, რა თმინდა და რა თავში ვიხლი უკაცრავად აღარ. სასურვების შენებლობა. მხოლოდ ისევ საერთო საქმისთვის ვაკეთებ. ის რაც შენდება პანორამის სახით. ეს არის უპრეცედენტო სამსაფეხურიანი სასტუმრო, ნახეთ, 4 წუთი უნდა დაახლოებით საბაგიროთი, ყველაზე ცენტრი ალბათ ყოფილი ცეკავშირის ადგილზე. სადაც აშენდა შენობა, რომელიც 1 მეტრით არ გადაცელებია საზღვრებს, რაც იყო ცეკავშირი, ზუსტად იმ ფარგლებში ჩაეტია რამდენი ყვირილი, აბსოლუტურად გაუგებარი იყო, რატო ყვიროდნენ. დამახინჯებული შენობა წლობით ჩამოფარებული იყო, თუ გახსოვთ, ფარდები ცეკავშირს ვერ უხერხებდნენ ვერაფერს. ესევე გაკეთდა ყოფილი უნივერმაგიც ის ფონდიდან, რომელიც მე დავაფუძნე, თანაინვესტირების ფონდი, მაგრამ სასტუმროს მინდა დაუბრუნდე. აი ცენტრიდან პირდაპირ ყველაზე ცენტრალური ადგილი ალბათ ეგ არის თბილისში, 4 წუთში ადიხარ და შეიძლება გოლფი ითამაშო. და იმ გოლფს რა ამბავი იყო აწეული, შუაში კიდევ არის ძალიან საინტერესო ადგილი, სადაც სანაგვე იყო ოდესღაც თბილისში. ყოფილი ძველ თბილისის სანაგვე იყო და იმ ადგილზე გაკეთება სასტუმრო კიდევ. და მესამე საფეხური არის დაბორის და სადაც სასტუმროც გაკეთდება, გოლფ კლუბიც გაკეთდება და გოლფის მოედანიც გაკეთდება. აი ბიზნესმენები და ვისაც ესმის უცხოელი თუ ვინ ჩამოდის და პროექტს ნახავს, აღფრთოვანებულია ყველა. ეს რა თქმა უნდა, ძალიან დიდ გზის მიცემს ტურიზმის და კიდევ სხვა მიმართულების განვითარებას ქვეყანას. და მე ვაკეთებ ისეთ პროექტს, რომლის გაკეთება ძალიან ძვირიჯდება და შეიძლება ყველამ ვერ მოახერხოს და ვერ შეძლოს. ისეთივეა ანაკლის. მე მიწა შეძენილი მაქვს, მაგრამ თუ კი აშენებს, უფასოდ მიცემა. ვაჩუქებ იმ მიწას. ისევე პანორამაზეც მინდა რომ ვთქვა. აქ იქნება შუა 3 ნაწილისგან პირველი ცენტრი, შუაში გაკეთება ძალიან დიდი სივრცე საკონფერენციო. და ამით შეუძლიათ ქვეყნებმა ისარგებლონ სხვათა შორის და ძალიან დეფიციტია სოფლიოში თუ იციან. უნიკალური სივრცე გაკეთება, თბილისში ვერ გადაგვიხდია, უფასოდ მაინც მიცემა მას სახელმწიფოს 1500 კაცს ვერ ვატევთ ვერსად. 3000 გინდაც 5000 კაცს დაატევ და თან საბაგიროთი შეიძლება გადაადგილება და არა მანქანით. ამითაც საინტერესოა, იგივე საბაგიროთი ადიხარ და გოლფს ითამაშებ ყველაზე ცენტრალური ადგილიდან და თელ თბილისს უყურებს. სიმწვანეს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ხეები დაირგება იმაზე მეტი, იქ დავადებული ხეების მეტი არაფერი აღარ იყო თაბორის ტაზე და საერთოდ ძალიან მძიმე შემთხვევაა, რომ თბილისის ირგვლივ ძირითადად დავადებულია დღე და მე ეს პროცესი დაწყებული მაქვს განაშენების თვითონ. თბილისის მერიაც ამას აქტიურად იტაცებს და აკეთებს, მაგრამ ამ ნაწილს მე ისედაც ვაკეთებდი, სანამ თაბორს დავიწყებდი. რა თქმა უნდა, იქ სიმწვანეც მეტი იქნება. ეს პროცესიც იქნება ის, რომ ქალაქის ცენტრში ესეთი რამ ხდებოდეს, რომ ასეთი დონის სასტუმროების კასკადი იქნება, გარწმუნებთ, რომ ერთ-ერთი სავიზიტო ბარათი იქნება თბილისის. და თუ ვინმეს იმის ილუზია აქვს, რომ ამაში ფულს ვაკეთებ, რომელიც ძალიან ძვირიჯდება, $700 მილიონზე მეტი დაждდება მარტო ეს ნაწილი. აი ვაცხადებ საჯაროდ. საჩუქრად კი არ მიცემ. ფასდაკლებით მიცემ. თუ ვინმე ქართველი მოინდომებს, საქართველოს მოქალაქე მოინდომებს ამ პროექტის შესყიდვას, ფასდაკლებით მიცემ. აი მინიმუმ მიწას უფასოდ გადაუფორებთ. ოღონდ ეს პროექტი გააკეთოს, იმიტომ რომ ეს ძალიან სასარგებლო იქნება ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის.
ესევე ანაკლიაში თუ ვინმეს მოუნდება და იმ ადგილზე, სადაც პირობითად საზღვარია, სადაც გადაკეტილია, სუსტად მიჯრილზე ვაშენებ. იქ ბოტანიკური ბაღი მინდოდა, მაგრამ უარს ვამბობ, რამე თუ კლიმატია უნიკალური ანაკლიაში და არ შეცვალოს, ამის საფრთხე დადგა მე სპეციალისტებთან ბევრი ვისაუბრე, მაგრამ სასტუმროს და ხუთვარსკვლავიანი სასტუმროს იქ აშენება, რა თქმა უნდა, პოლიტიკურადაც და ეკონომიკურად ძალიან საინტერესოა. თუ კი ვინმე გააკეთებს, მე ახლა ბერს ვაკეთებ და ცოტა შევიმფერხდა იქ შენებობა, ალბათ გაიცად დავიწყებ. მიწას ჩუქნი უფასოდ, რომელიც შესყიდული მაქვს და ნათქვამი მაქვს საჯაროდ რაც გადავიხადე. ესევე უნიკალურ პროექტს ვაკეთებ სანატორიუმის სახით, წვანე კონცხი რასაც ქვია და იმ შემოსავლებით ბოტანიკურ ბაღს მაინც მივხედა ბოლომდე და ბოტანიკურ ბაღს კიდევ იქ ბევრ ამას ვუკეთებ, ამაზე აღარ მინდა გავცემდე. მხოლოდ ამ რასაც ეძახიან კომერციულ პროექტებს. ნებისმიერის გადათმობა სიამოვნებითანაც არ იფიქრო, რომ ჯიბრით ვამბობ და ვიღაც ვერ შეძლებს დავეხმარები მაქსიმალურად, თუ ვინმე ბიზნესმენი ამას აიღებს, აუცილებლად დაუკლებ ფას. აი ნახეთ, პარაგრაფი, რომელიც აშენდა ურიგში. ერთი სასტუმროს აშენებაში მინიმუმ 3 სავაშენებდი. ის რაც დაждდა იქ და როგორც დაждდა, მაგრამ იმდენად უნიკალურია, რომ ევროპელები ჩამოვლენ, ვისაც უნახავს და არ უნახავს, იბრძანდნენ და ნახოთ. რამდენად ძვირი დაждდა, მაგრამ ეს სასტუმროც ამ სიძვირით, იქ რომ ამას გაუკეთდა ბევრი ისეთი თქვათ იგივე ზამთრის ბაღი, ახლა სოლარიუმს ვაშენებთ ძალიან დიდს კიდევ. მინდა რომ სეზონი როგორმე გაიზარდეს, 2 თვე არ იყოს სეზონი შავ ზღვაზე. როგორმე კონკურენტნარიანი გახდეს ჩვენი სანაპირო. კარგად იცით, რომ თურქეთთან ჩვენ კონკურენციაში ვაგებთ. და ჩვენი ძალიან კარგია და ძალიან კონკურენტიანია. მაგრამ ზღვაში ძალიან გვიჭირს და ამ ფონზე რომ ივლისი და აგვისტო კი არ იყოს მარტო სეზონი. დაიწყოს მაისიდან მაინც. მაისი, ივნისი, ივლისი, აგვისტო, სექტემბერი, ოქტომბერი. აი ამ პროცესებს და ამისთვის თუ კი ვინმე იყიდის, აქ 20-25%-ს დაუკლებ ფასს. რაც ავაშენე. თუ ხარჯი ისეთი მაქვს გაწეული, რომელიც არაფუნქციურია, ის თავისთავად ჩამოიწერება. 20-25%-ით ფასდაკლებით მიცე, მოვიდნენ და იყიდონ. თუ გონიათ რომ მე ამით ფულს ვაკეთებ და თუ მაინც და ესეც მინდა დავამატო, რაც შეიძლება ადრეც მithქვავს. ყველა და მე ბოლომდე მომიწევს აშენება და დიდი ალბათობით მომიწევს ექსპლუატაციას, ყველა მოგებული ფული წავა მოქმედებაში. და პირველ ადგილზე იმ ადგილში ესეც გააკონტროლონ. მობრძანდნენ ახლა ოპონენტები, ჩართონ მრიცხველი, აღრიცხონ და გააკონტროლონ, რომ მე რასაც ვამბობ, იმას შევასრულებ. თუ მყიდველი ყავს, მოიყვანონ და ფასდაკლებით გადაუთმობ, ოღონდ ისევე გააკეთონ და იმ პროექტით გააკეთონ, რამე თუ იქ უნიკალურობაა და შეიძლება რენტაბელობა ისეთი დიდი არ იყოს და ამას გამოსყიდვას დაჭიდეს არა 10 წელიწადი, რაც ნორმაა სასტუმროებისთვის, არამედ ცოტა მეტი, ან ბევრად მეტი. ასეთ შემთხვევაშიც მე უფრო მეც კიდევ დავაკლებ ღირებულებას. ამას მომაწერენ იმ ფორმით, აღწერენ იმ ფორმით, რომ მე აი საქართველოში მოვედი და აი მილიარდებს შევიღებ. ერთადერთი ბანკი კომერციული უნდა აქ უნდა მომითმინოთ და მინდა რომ ეს კარგად აუხსნა საზოგადოებას. ქართულ ბანკი არ შედის იმ ბანკების დისკში, ის რაც თქვი რომ ყველაზე რენტაბელური ბანკები არიან, ეს არის საქართველოს ბანკი და DBC ბანკი. ქართულ ბანკი რენტაბელობით არ გამოირჩევა და ეს გავხსენით თავის დროზე იმისთვის რომ ისე ამ სისტემას დავხმარებოდი, რამე თუ ვიცი რომ საბანკო სისტემა აუცილებლად უნდა იყოს. ქვეყანაში ეს ეკონომიკა ვერ განვითარდება და დღესაც ამას ვამბობ და არ გასცეს იმის თუნება ვინმეს არ გაუჩნდეს რომ მე ბანკების წინააღმდეგი ვარ, ან TBC-ს ან საქართველოს ბანკის. დღესაც ზათვარ, მათ დავეხმარო თუ კი მე დავჭირდები რამეში და ყველაფერს გავაკეთებ, მაგრამ რეგლამენტაცია ის სახელმწიფოს აქვს ვალდებულება რომ მთელი საქართველოს ბანკის ვალებში არ ჩაიძიროს. აი ეს პროცესი თავისთავად დასარეგულირებელია, ერთი მეორეს არ ეწინააღმდეგება. ქართულ ბანკშიც კი მოვიდნენ და შეამოწმენ. რომ დიდრდები, იქ რენტაბელობა არ არის ისეთი, როგორც ამ ბანკებში იხატება, არის ნორმის ქვემოთ და თუ ნახავენ, რამდენი შემომიტანია საკუთარი კაპიტალი, იმ კაპიტალზე მაქსიმუმ 3% როე და როი თუ იცით, თქვა გაიგებენ გამგებლები, არაფერი მაღალი არ არის იქ და იგივე შემიძლია ვაჩვენოთ თუ მოვლენ სპეციალისტები, რომ ბანკში რაც არის საკუთარ კაპიტალზე, ჩემო კაპიტალმა ბანკში მოიკლო, რაც შემოტანილი მაქვს 200 მილიონ დოლარამდე. დღეს ბანკის კაპიტალი ნაკლებია 200-ზე. აი დევალვაციას და ამას ყველაფერს გადაყვა. ასეც რო არ იფიქრონ რომ მე ქართულ ბანკით დიდდები, რასაც უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები ხშირად აცხადებენ, მოვიდნენ და შეამოწმენ. და სხვათა შორის ბანკის მინდა რომ ისე მესამე ბანკი გაჩნდეს და ამ ფონს ველოდები რომ ისეთმა არ იყიდოს რომ დაიხუროს. რამე თუ ორი ბანკი ცოტა კარგია რომ არის ორი დიდი ბანკი, მაგრამ უფრო მეტია საჭირო იმისთვის რომ ან მონოპოლიზების ან რაღაც სხვა საფრთხეები არ გაჩნდეს ეკონომიკაში. აი ეს ყველაფერი გავასუფთავებ მხოლოდ ერთი მიზეზით. არავინ არ იფიქროს რომ ვინმე სამეს მომადლე ღმერთმა დამიფაროს, ეს ჩემი ქვეყანაა. ისევე როგორც თქვენი ქვეყანაა, ისევე როგორც ისევია თვითოულის ქვეყანა, ვისაც არ აქვს თქვა სასტუმროს აშენების საშუალება, მაგრამ ელემენტარული პროფესიონალია, ან იმ პროფესიაშიც მოიგოჭლებს, მაგრამ არ იფიქრონ ან ვინმე სამეს მომადლე. ან რაღაც ამის მსგავსი. ეს ჩემი ვალდებულებაა, მე შემიძლია და ვაკეთებ, ისევე როგორც
ბევრ შეუძლია და აკეთებს იმას, რამდენიც შეუძლია. ეს იმიტომ მოუყევი მხოლოდ, რომ ისევ თანაგუნდელებს რამე თუ ეხლა გამიხსნა პრინციპში მოწოდებაზე უფრო მეტი, თქვენს პირველ კითხვას დაუბრუნდე, წინამდებარე კითხვას. იმისთვის ვასუფთავებ, რომ მე პირადული საქართველოში არაფერს არ ვაკეთებ. ერთლარად მიწა იყიდაო. 3 მილიარდ დოლარზე მეტი დამეხარჯავს და ამის საბუთებიც ყველა მაქვს. როგორ წარმოგიდგენიათ ეხლა რომ ფულის საკეთებლად საქართველოში უნდა, მაგრამ უპასუხისმგებლო ხალხი ამას გააგრძელებს და გადააყოლებენ ისევ განცხადებებს. ამასაც ამდენ დროს იმიტომ გახარჯვინებთ, რომ მე არ მაქვს ბიზნეს ინტერესი საქართველოში და ჩემს ასაკში და ჩემს პირობებში დღეს არც სხვა ინტერესი არაფერი არ გამაჩნია. საერთო თემებზე მუშაობ ხოლმე და საერთო საზოგადოებას მინდა წინსვლაში დავეხმარო. და ისევ ვიმეორებ, რომ არც უფლება მაქვს, არც აქცენტს ვაკეთებ იმაზე, ვინმეს რამეს ვამადლიდე. ჩემი ქვეყანა და ჩემი ქვეყნის განვითარებაზე მე მაქვს სურვილი, მაქვს შესაძლებლობები, რაც მაქვს და ამას ვახმარ. ამას ყველაფერს ეს სახე აქვს. და ამ ფორმით ვამბობ, თუ ვინმეს რამე ეჭვი აქვს, აგერ არის ყველაფერი დადებული. ისე როგორც მიწის ქვეშ გადასასვლელი 3 გამოიტანა და არავინ არ გაუჩნდა მას სურვილი, რომ აეშენებინათ. მე ვაკეთებ მხოლოდ საჯარო საქმეს და რატომ მინდა ეს გუნდსაც შევახსენო და საზოგადოებასაც. ამ რესურსს რაც მე მაქვს, რთულ სიტუაციაში, რაც თქვენ დამისვით კითხვა, რომ ეკონომიკის და დემოკრატიული ღირებულებების შედარების ეს დისბალანსი, რაც ძალიან სახიფათოა და ამას უნდა მოფერება, დაჭერა და თუ გნებავთ კბილებით მიტანა იმ დრომდე, რომ მოწყვლადი აღარ გახდება სახელმწიფოს მდგრადობა. მე მაქვს გარკვეული როლი. ამ როლს ოპოზიცია დაჟინებით არ ტყავს, ამახინჯებს და ცრუობს. ამ დროს აი რეალურად გუნდსაც მოუწოდებ, ჩაერივნონ. მათ მიცემ პირველ რიგში ახსნა განმარტებებს, რაც ისმის ბრალდებები აბსოლუტურად უსაფუძვლო პირიქითაა, ვაკეთებ საერთო საქმეს და მაგინებენ რომ ძარცვავს საზოგადოებას. ამ დროს ჩემი კერძო ფულით ვაკეთებ ყველაფერს ამას. და სხვა დანიშნულება არ აქვს, მე არ მაქვს დიდი ხანია მithქვავს და კიდევ მეორებ რამდენჯერმე მithქვავს ბიზნეს ინტერესი საქართველოში, მე ჩემი მაქვს იმაზე მეტი. მე არ მიყვარს თქვა აღარ წავალ ამ თემით ეხლა. დასასრულისკენ უნდა წავიდეთ ნელ-ნელა ბატონო ბიძინა. ეს გუნდმაც უნდა შეიმეცნოს, უნდა ჩაერიოს პროცესებში და თუ გნებავთ მთელი ეს ბრალდებები დავდოთ ინტერნეტში და თვითოულზე პასუხს გავცემ, მოვიდეს კომისია შექმნა, ჯგუფი შექმნა, ვინც არგუმენტებით საუბრობს, ვერცეთ ნიუანს ვერ ნახავენ განსხვავებულს იმისას რა პოზიციასაც მე ვაკეთებ. საინტერესო შეთავაზება ნელ-ნელა